Midis Sanakhavat, საზოგადოებრივი მაუწყებლის სპორტული კომენტატორის გიგა გვენცაძის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ევროპის ჩემპიონატის მსვლელობისას პორტუგალიასთან პენალტის დანიშნვამდე გიგა გვენცაძის ემოციურად ნათქვამი სიტყვები გულშემატკივრებმა აიტაცეს, სოციალურ ქსელებში ვირუსულად გავრცელდა და წლის ფრაზა გახდა. ამ ფრაზის ინსპირაციით დაამზადეს ღვინის ეტიკეტი, გააკეთეს წარწერები მაისურებზე, მიუძღვნეს სიუჟეტები, გადაცემები და გადაიღეს კლიპები. წიგნის პრეზენტაციას ესწრებოდნენ ქართველი ვეტერანები, ფეხბურთის ფედერაციის, მედიისა და საზოგადოების ცნობილი წარმომადგენლები. პრეზენტაციაზე სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტმა მიხეილ აბაიშვილმა განაცხადა, რომ ორი ვადის დასრულების შემდეგ თანამდებობიდან მიდის და ამ პოზიციაზე მხარს უჭერს გიგა გვენცაძეს, რომელიც მისი გუნდის კანდიდატია. პირველ რიგში აქ არის ჩვენი შთაბეჭდილებები იმ დაუვიწყარდეებში, რომელიც ევროპის ჩემპიონატის პერიოდში გადაგხვდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ბიჭებს, იმ ადამიანებს, ვინც ასეთი დიდი სიხარული გვაჩუქა, ასე გაგვაბედნიერა ყველანი. სათაური უკვე ძალიან დიდ ემოციას იწვევს, იმიტომ რომ მართლა საოცარი მომენტი იყო ეს. პორტუგალიასთან, როდესაც 11 მეტრიანი დაგვიდეს და სანახავად წავიდა მატჩის არბიტრი და რა თქმა უნდა გიგას ემოციები დაუვიწყარი იყო. ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო პირველი არხის მხრიდან ის, რომ გადავიწყვიტოთ, რომ სწორედ გიგა გვენცაძე ყოფილიყო ერთ-ერთი კომენტატორი იმ გამარჯვების თამაშების, რომელმაც ამხელა სიყვარული და სიხარული მოუტანა ქართულ ერს. წარმატებებს უსურვებ გიგას და წიგს კი ვუშლურებ ისეთი ბესტსელერი გამხდარიყოს, როგორიც თვითონ ეს ფრაზა.